ვიფიქრეთ, სანამ ხა კიდე ორი გამოფენა მიდის საფრანგეთში, ერთი პარიზში და ერთი სენტროპეში ზაფხულში. ვიფიქრეთ, რომ მანამდე თბილისიც ხარ გავაკეთებინა ნაუმი შევრების გამოფენა, იმიტომ რომ мама ჩემი სურვილი იყო ძალიან დიდი, რომ სანამ თქვა რაღაც ერთი პერსონალური დიდი გამოფენა გაკეთდეს, იმიტომ რომ სუმუდულად გადის ნაუმი შევრები. და რა ვიცი, რაღაც мама ჩემი სურვილი შევასრულა იმის სახსოვნის პატივცემულად. мама ჩემი იყო ძალიან ძალიან დიდი მნიშვნელოვანი ფიგურა ჩემთვის. ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, სულიერი საყდანი. საერთოდ ყველაფერი მეყოს გახსნელი. შეიძლება არაფერში არ მოიყო შეზღუდული. უნდა იყო მინუს სასრულობა, პლუს სასრულობა, ანუ ყველა მხარეს უნდა შეგეძლოს გახედვა, თუ შეგიძლია, რა თქვა, გახსნელი იყო და არ შეიზღუდა, რასაც ფაქტიურად ყოველთვის ვცდილობ, რომ არასდროს არაფერს არ მეშინოდეს, არაფერს არასდროს, ანუ ვიყო ყოველს კეთილგანწყობელი, იმიტომ რომ თუ ადამიანი კეთილგანწყობელია, როგორც წესი, ის არაფერში არ იზღუდება. ზღუდავს ადამიანს ძირითადად რაღაცა მავნე თვისებები, იგივე ცოტა შური, ცოტა აგრესია, ცოტა ბრაზი, რაღაცა სხვისი განკითხვა. თუ ამისგან ცდილობ, რომ განთავისუფლდე ადამიანი, მაშინ აბსოლუტურად გახსნის საშუალება გაქვს, გული გაგეხსნას, სული გონება. მე ამისგან ყოველთვის ვისწრაფვი, ასე ვთქვა. მე არ ვიცი ახლა ეს მიღწეული მაქვს, მაგრამ მე ამას ვცდილობ ძაა, რომ რაღაცა ნებისმიერი წრომანი, რომელიც ადამიანს ქაჩავს დაბლა, რაღაცა იმან იმისგან ასე ვთქვათ, გამთავისუფლდა, თუმცა ეს არც ადვილია. ადამიანი ყოველთვის აღწევს იმას, რაც უნდა. თუმცა უნდა იცოდეს რა უნდა პრინციპში. ეხა იმისთვის, მაგალითად, მე როცა ვმუშაობ, ამისთვის აუცილებელია ჩემთვის 100%-იანი კონცენტრაცია. 100%-იანი კონცენტრაციის გარდა უნდა იყოს კეთილგანწყობილი, არ უნდა იყოს არც ცუდ ხასიათზე, არც ძალიან გახარებულ ხასიათზე, უნდა იყოს შვიდი და კეთილგანწყობა ქონდეს გარემოს მიმართ. მე ნამუშევარს ვაკებ ხაზით. ხაზით ვაკებ ფიგურას, ხაზით ვაკებ კომპოზიციებს, წამყვანერი ყოველთვის ხაზი. იმის რომ ხას ფლობდე 100%-ით. ამის უნდა იყოს კეთილგანწყობილი შვიდი და ამის ეს სიმშვიდე მხოლოდ ასე ვთქვათ, საკუთარ თავზე მუშაობით მიიღწევა, მეტი არაფერც საერთოდ. მხოლოდ ამით. ეს საიდან მოდიოდა აყოს თხოში, მე ძალიან მიყვარდა ზღაპრები, ძალიან მიყვარდა მითები. თხოში მამაჩემს აღდით დამსახურდა ბავშვობაში, საწყობოდ ძილიცი ყოველთვის ისე დაიჭერდა წიგს და ფიქითხავდა და ისევე ძინავდით ყოველთვის ზღაპრები, მითები, ლეგენდების. ძალიან ისე ვიცოდი. ანუ ფანტაზია გახსნილი ქონდა ამ ხრებ. აი ეს თქო რაღაც შეზღუდვები, აი არ შეიძლება, ეს არ გააკეთო, ეს არ დახატო, ეგ არ ქონდა. მაგრამ ჩემი პირიქით მომგასწრდა და გახსენი ფანტაზია. კონდეს იყავი თავისუფალი, რაც გიხატება ის დახატა. ხატვარი უნდა იყოს აბსოლუტურად უშიში არის. ის რომ აი გადაანთ იმნიშნულობით იყოს ყოველთვის ნამუშევარზე ასახული ის რისი თქმაც გინდა ამ არაპირდაპირ გზითან რაც ერთ და იგაორეს ცოტა ის თქვა ყველა ნამუშევარი რაღაც ისტორია მე თვითონაც ამუშავა ყოველთვის ყვები რაღაცებს ჩემთვის
და ნუ მე რაღაცას როცა ის ხაპარი, როცა ის მოთხრობა, როცა რომანი, ესე იგი იქნება თითოეული ნამუში, მაგრამ ის თითო დეტალით თუ რაც ყველაფერ ერთმანეთთან არ გადაგმული დაკავშირებული და ერთი ფიგურა მეორეს მოითხოვს მესამე, ასე რა არის, რა არის წინასა, სა როგორ წარმართება ადამიანის ცხოვრება, ასე რომ ნამუშევარიც. და ნამუშევარი ყოველთვის, ასე ვთქვათ, არ გულისხმობს მაყურებელს, ის თავის თავშია ყოველთვის. ანუ თავისი სიცოცხლით ცხოვრობს, იმიტომ რომ ერთმანეთთან აქვთ იმათ ურთიერთობა, ნახატის გმირებს, პერსონაჟებს, ანუ თავიანთი ცხოვრება აქვს. ერთმანეთთან აქვთ საქმე და არა მაყურებელთან. იგივე სიხარული, სიძულვილი, სიყვარული, დათმობა, სიბრალული, ეს ყველაფერი თითქმის ნამუშევარში თავს იყრის და რაღაცნაირად, ასე ვთქვათ, არ ერთმანეთთან ზოგი სიმბოლოზი, ზოგი გამომეტყველებით, ზოგი მიმოხრეთ, ზოგი ძირთად მაინც ყველა ნამუშევარში რაღაც შინაარსი დევს. Ну, არის თითო ფიგურიანი ნამუშევარი პატარა აკვარელი, რომელიც მარტო განწყობას ქმნის. ეს ძალიან შეიძლება. კიბე, აი ამ ეს კიბე გულისხმობს როცა ადამიანები, ასე ვთქვით, რაღაც თავისი ნებებით, თავისი დატორთული ხასიათით, თავისი, ასე ვთქვით, რაღაც პრობლემებით, ასე ვთქვით, რაღაცნაირად ცდილობენ, რომ საკუთარ მეზე მაღლა დადგნენ, თავის თავს აჯობონ და ისინი მაინც ცდილობენ და ყოველ რაღაცნაირად მაღალ სულიერ სიმაღლეებს აღწევენ. ერთად ეგეთი ადამიანები მაინტერესებს ყოველთვის და ყოველთვის ეგეთი ადამიანები ყოს და ხატოლი. ანუ ასე ვთქვით, საკუთარ თავზე ჯობნი ადამიანები. ესენ ყველა დასამთავრებელი ნამუშევრები არის. ეს ვაჟებს შეულეს იგი არის ეს კალენდარი, რომელიც ახლა ბოლოს გამოვიდა. ეს სახარების ბიჭაჭურების რამდენიმე ფოტო არის აქ. ეს არის მისი უწმიდესობის ლოცვა სარების მიმართ. ფოტო არის ძალიან დიდი და ციდემდულში ძალიან დიდი და უშევარია. მისი უწმიდესობის ხელით არის აქ დაწერილი. ეს თვითონ ორიგინალი 1 მეტრია და ინახება სიონის საკურთხეველში არის ეს ხატი. ჩემი გაკეთებული მე საპატრიარქოში გავაკეთე სარების ლოცვა წერია უწმიდესი. ეს სახარების მიდიაჭურების ფოტოები, ეს შობა. ეს კიდევ ნათლისღება. ესეც მისი უწმიდესობის ლოცვა არის ღვთისმშობლის მიმართ. ესეც გაფორმებული, ესეც დიდი მეტრიანი ის არის დაახლოებით გაფორმებული გარშეულჩებია. ესეც სახარების მიდიაჭურიდან არის აღებული ეს. ნამუშევარი. ნამუშევრები ძალიან ბევრი იყო ფაქტიურად სახარების, უბრალოდ აქ რამე სულ სამი ნამუშევარი მაქვს, სამი ნამუშევრის ფოტო მაქვს შეიძლება. ალბათ 97-98 წელი საპატრიარქოში მეტჩოს მეგობართან მონაზონ თებრონიასთან სანახავად და მისი წმინდესობას შევხვდი მაშინ. და მის მოწონებამ ვითხრა რომ რაღაც უზარმაზა უნიკალურ სახარებაზე მიდის მუშაობა უკვე. ჯერ ვკითხა რომ თუ ვიცოდი ასომთავრული და თუ ვიცოდი ნუსხა ხუცური. მე ნუსხა ხუცურიც ვიცოდი და ასომთავრულიც. ასომთავრული ვიცოდი ბავშვობიდან და საერთოდ ნახატებს ასომთავრულად წერდი ყოველ ცოცხა მინდოდა რომ ჩემი ჭკუით ვინმეს არ გაეგო რა შინაარ წერდი ჩემს ნახატებს ყოველ ასომთავრულად. აწერდი ხოლმე. ნუსხა ხუცურიც ვიცოდი, იმიტომ რომ მის მოწმეს ოპერალ შეხვედრაზე მაჩუკა დავითნი, რომელიც ნუსხა ხუცურად იყო დაწერილი. და ამის ხათრით ვისწავლე ნუსხა ხუცური. მითხრა მე მის მოწმეს ამ მქონდა თუ არა სული, რომ მოწერაობის მიღმე ძალიან დიდი მადლობა გადაუხადე. მოწმეს რეზიდენციაში მუშაობდი და ეს ჩემთვის ძალიან ისეთი ბედნიერი გარდამტეხი წლები იყო, იმიტომ რომ მე როცა მის უწმინდესობას შევხვდი, დალეცალებისგან დაცლილი ვიყავ ენერგიისგან აბსოლუტურად, იმიტომ რომ ეს ამქალაქო, მე სამქალაქო დაპირისპირება. ძალიან ძიმათი მოქმედა ამ გასულმა წლებმა ჩემზე. 90-იანი წლები ქვია. და ასე ვთქვათ, თელი ჩემს სასიცოცხლო ძალიან ქონდა დახარჯული. ნ
ძალიან დიდი ბედნიერება იყო თავად სახარებაზე მუშაობა. მე იმ გარემოში მუშაობა, დილას რომ ვიდიოდი ხოლმე უთენიათ, წირვას ვესწრებოდი, მე პირდაპირ გვერდით იყო რეზიდენციაში ჩემი სამუშაო ადგილი. გვიანობამდე მუშაობდი ხოლმე 8 წელი სადა, ფაქტობრივად 12 საათი მუშაობდი ხოლმე თითქმის. აი ამ ჩარჩოებში ჩაჯდომა, რაც სიმშვიდეს, ეს რიტმი, მუდმივობა, რომელიც ეკლესიას ახასიათებს, თუნდაც იმიტომ რომ დილას წირვას აღამოსლოცვა, აი ამ რიტმში ჩაჯდომა რაღაც მუდმივობის შეგრძნება მომცა. და ამ მუდმივობის შეგრძნებამ თავისთავად უკვე აი ეს ძალების აღდგენა დაიწყო ჩემში, ასე ვთქვათ, სულიერი ძალების აღდგენა, ფიზიკური ძალების აღდგენა. ალუდეს თოფი არ უნდა ატირდა როგორც ქალიო, არ აყრესი არაღებს, არ ეხარბება თვალიო. ვაჟკაცო, ჩემგან მოკლულო ღმერთო, გაცხონოს მკვდარიო. შავე ფრის ტყავსაზე კუჩმეით 18 წლის ასაკში პარიზთან ხუდა ხელ შეკულებოდა და მოვიდა. ისე უცნაურად დავითხო, როცა ფრის ტყავსაზე ვმუშაობდი მაგალითად, ჩემთვის მთელი ეს თქო შტაგონების წყარო იყო ფოთა რუსთავი, ვეფხის ტყავსანი. იმიტომ რომ მაგეთი ვიძინებდი, მაგეთი ვიღუძებდი, თითქმის ზეპირად ვიცოდი, ძალიან მეყვარდა. ეს იყო ჩემთვის ძალიან ძვირფასი. და ფაქტობრივად ისე დაემთხვა, რომ მაგ დროს შეუმთავაზეს ვეფხის ტყავსაზე მუშაობა. ისევე როგორც უცნაურად დაემთხვა, რომ ის მოუწმინესობა, როდესაც შეუმთავაზა სახარებაზე მუშაობა 2 წელი. ფაქტობრივად მე არაფერი აღარ მაინტერესებდა. გადავედი მხოლოდ ბლიას ვკითხულობდი. სახარებას კეთხულობდი, რომ ის სხვა რამეზე დრო არ დამეკარგა. სულ მეკონდა რომ სხვა რამეს თუ წავეკითხო, დროის დაკარგვა. ფაქტობრივად მოციქულთა საქმეებს თითქმის ზეპირად ვიცოდი, ძალიან მეყვარდა პავლე მოციქულის, პავლე მოციქულის ეპისტოლეები ვიცოდი თითქმის ზეპირად, ძალიან მეყვარდა. და ფაქტობრივად ეს დაემთხვა, რომ ის მოუწოდებს აი თითქოს რაღაც მომზადებული ვით რომ ვიყავი, მაშინ შეომთავაზა სახარებაზე მუშაობა და შემთხვევით დაემთხვა. მე გააფორმე რაღაც ზღაპრები, ბევრი რაღაცები გააფორმებული, ხოსდოთ არ მახსენდება. და ბოლოს ეს ვაჟებშაველა ძალიან მიყვარს. ვაჟებშაველა არის ყველაზე, ასე ვთქვათ, ესეთი ვაჟკაცური, ყველაზე კეთილშობილი მწერალი, რაც კიბე წარმოვიდგენია, რომ ადამიანი კაცი იყოს. ესე მტრის სიყვარული, მტრის დაფასება მის პოემებში ძალიან მიყვარს. მის პოემების თითქმის აპირად ვიცი. მაგდროს ჩვენ ქონდა მე და შემოღლის შემოთავაზება, წასულიყავით კანადაში, გადავსახლებულიყავით და ვერ წავედით, არ გვინდოდა წასვლა, იმიტომ რომ მაშინ იყო კიდე შემოთავაზება ვაშინგტონში და გადავსულიყავით კიდე სამუშაოდ, მაგრამ არ წავედით, იმიტომ რომ მე თვითონ მახსოვს, როდესაც ადამიანები ვიზ ჩემთვის იყო მნიშვნელოვანი, რომ ვიდიოდა და ქვეყანას დავებდა. ეს იყო ჩემთვის საშიშველი დანაკლისი, რომ აი თქვათ ისეთი ვიდიოდა და აქ ქვეყანას რა ეშველება, იმიტომ რომ აი ისეთი ადამიანები ვიდიოდა ქვეყანა, რომელიც ჩემთვის იყო აი თქვათ რაღაც ცოტა საყდენივით. და ვიფიქრე, ვიღაცისთვის მეც საყდანი ვარ და რაღაც არ მომინდა რომ წასულიყავით. ვიცოდი რომ ბევრი ადამიანისთვის მეც საყდანი ვიყავი. მე მახსოვს ჩემ ბავშვობის განს და მეგონა ხომ მე რომ გარემორე ციხე, აი ესეთი გზა მქონდა ხოლმე, ნაცრისფერი ციხე და მე გულახდები რომ ვიხუთები და სუნთქვა არ მყოფნის. და ერთხელ დაეჩემს თხოვე რომ მოთხარი, მე სკოლაში აღარ მომეთქი. დაეჩემ ეცოდა ჩემი ხასიათი და მეთქა, "კარგიო, ნოემბრი მიშა კობახიძე სააკვეთა თავშულებისთვისო. თავშულებს სახში ცხოვრობენ, არ უნდა რომ იმ გარემოში იყოს და ეს მასშტაბლებები მოდიან, თქოთ მასთან სახში." ეს ისე მითხრა, ეცოდა რომ მე ხა თავარემ ჩემს დამთანხმებოდა რომ ჩემს თავისუფლება მოეცა, არჩევანის საშუალება მოეცა. ეს გადამივლი და ეს განწყობა და მართლა როგორც დაეჩემ მითხრა რომ კი, შესაძლებელი არის. დავშვიდი რომ შესაძლებელია და წავედიო ჩვეულებრივად სკოლაში, კარგად სწავლობ და გავაგრძელე სწავლა, მაგრამ თავისთავად ის რომ აი შეუძლებელი არ მეყვარდა რაღაცა რომ იყოს შეუძლებელი. მინდოდა რომ ცნობდა რომ ყველაფერი შესაძლებელია. ჩემს აზრით ადამიანი თუ გულწრფელია თავის დამუშევარში, თავის გამოხატულებაში, ეს უკვე ძალიან მნიშვნელოვანია და არასდროს სიყალბე არ უნდა შეეპაროს ხელოვანს. გულწრფელი უნდა იყოს თავის, თქვა და ის თქვა გამოხატულებაში, არ უნდა იყოს დამზერელი იმაზე, რომ აბა მაყურებლისთვის ეს როგორ ჯობია. შენ რაც გინდა, შენ რაც ცვლის უნდა გააკეთო ყოველთვის. შენც ხატრობა არ ძალიან მნიშვნელოვანი იმხრივ, რომ შენ როგორ სუნთქვა, როგორ წყლის დალევა, ესეთი აუცილებელი, ეს არის ერთადერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გამოხატვის საშუალება. ჩემი თქვა გზდობის ფიქრის აზრის სამხედველობის განწყობის ყველაფერს ხატრობით გამოხატავ და ეს ჩემთვის როგორც
ალი დალიო ისუნ თქო დილას გაიღოთ ოპერა დაიბანოს ისეთივე ბუნებრივი მოთხოვნილება და ამის გარაშე შემოცხრება არ არსებობს და გამრაცხული აბსოლუტურად სანამ ცოცხალი ვარ ხატავ და როცა აღადავხოთ აღარ ცოცხალი აღარ ვიქნები ნამდვილად ვიცი რამეს ვიტყოდი, რაც დამდვილად ვიცი და მაგაში ეჭიარება არა არც ერთი წამით. რო ადამიანი თუნდაც რომ თანამდებობაზე იყოს, ნებისმიერ რასაც საქმესაც არ უნდა აკეთებს, რა პროფესიისაც არ უნდა იყოს. მით უმეტეს თუ მას თანამდებობა უჭირავს, მით უმეტეს თუ ის რაღაცა მართველია, მით უმეტეს მას თუ რაღაცით მოეწეხება საქართველოს ბედი. და საქართველოს ბედი თვითონ ჩვენთან გასახება უნდა გვიტყეს ნებისმიერი პროფესიისას. ყველამ თავისი საქმე უნდა გააკეთოს ძალიან ძალიან გულდასმით. და უსაზრო სიყვარული საქართველოს მიმართ. თუ შესაძლოა შენი ქვეყნის სიყვარული ბოლომდე არ გაგატარებული, მაშინ შენი ფასი ფაქტურად შეიძლება თქოს არაფერი არ არის. მაშინ შეიძლება თქვა თუ შენ შესაძლოა 100%-იანი სიყვარულით არაკეთებ, სადაც დაინიშნე, სადაც ხარ და აქ საქართველოს შენი ქვეყნის ინტერესები არ გაქვს 100%-ით ბოლომდე გახსნელი, მაშინ შეიძლება თქო რომ ფუჭად გიცხოვრია დედამიწის ზურგზე და შენი ცხოვრება და შენი მოსვლა შენი წასვლა არაფერი არ ყოფილა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია თითოეულმა ჩვენთაგანმა ჩვენი საქმე ჩვენი უსაზღვრო სიყვარულით გააკეთოს ციკლს საქმე. რასაც არ უნდა აკეთებ, თუ სიყვარული მასში არდებს, არაფერი არ გაიკეთებია მასში, სანახეულოა ყველაფერი. რასაც ვაკეთებთ ჩვენ ერი და ბერი უნდა იყოს უსაზღვრო სიყვარულით გაკეთებული და საქართველოს უნდა იყოს ყოველთვის გათვალისწინებული ამ შესაქმეში ყოველთვის. შენი ქვეყანა, იმიტომ რომ საქართველო არის ძალიან გამორჩეული ქვეყანა დედამიწაზე. ჯერ მისი ფასი სამწუხაროდ სოფლიოში ვერ გაირკვა, იმიტომ რომ გარაუპირობები გუშლის ხალს. მაგრამ მე ნამდვილად ვიცი, რომ საქართველო არის გამორჩეული ქვეყანა დედამიწაზე. სოფლიოში გამორჩეული ქვეყანა და გამორჩეულ ადგილს დაიკავებს აუცილებლად. ეს არის უფაქიზესი ქვეყანა, რომელიც სიხარულს ატარებს, სიყვარულს ატარებს. და ამდენი წელიწადი ღვთის სახელით, ღვთის ქრისტეს სახელით იბრძოდა და იგერიებდა მტერს და არსებობდა რა. ამიტომ ეს გამორჩეული ქვეყანაა, ნამდვილად ესეა, ნამდვილად ესეა.